უხერხული იქნებოდა ჩვენი მხრიდან, სანამ აქ სისხლი დაიწყებს ჟონვას. მინდა წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ პელეს ხსოვნას. ყლეზე მკიდია ხალხს რა მოწონთ, შეძუკნავ თუ გინდა ფრისტაილი მოწყოთ, მარშალ გელონის 4 კრიმინალური კვარტალი ბოსო. ეზაკიელი, სიჩუმე მისმინეთ. ეზაკიელი, თავი 25, მუხლი 17. ქველი კაცის გზა, ეკლებით არის მოფენილი. მას მუდამ წინაღობება ბოროტი კაცის ეგოიზმი და ტირანია. დალოცულია ის კეთილი და გულმოწყალე მწყემსი, რომელიც ხასხასა მოლზე განმასვენებს. წყნაწლებზე წამიძღვება, სულს დამიწყალებს და სიმართლის ყვალზე დამაყენებს. დალოცულია ის კაცი, ვინც გზარეულ ცხვრებს იპოვნის და მათ წყლიადის ველზე ისე გაატარებს, რომ მათი არ შეეშინდებათ. ამიტომ ასე იტყვის უფალი ღმერთი, ამოძირკო და მოსპობ მათ, ვინც ჩემი ხალხის განადგურება და მოწამლად ცადა. აღვასრულებ მათზე დიდ შურისგებებს რიცხვის აჯელით და მიხვდებიან, რომ მე უფალმა დავატეხე ჩემი შურისგება. მიხვდებიან, რომ მე ვარ უფალი. თქვენი ბიბლიაა კამასუტრა, თქვენი ღმერთი მერლი მესონი, შეხარ კრემატორიუმის ვირთხა, მსხვერპლი ბიბლიური შეცდომის, შეხარ მეწავი ანალიფტი, ვერადროს Dičume panči, ar morčeni leha nahet panči. Თქვენი ბიბლია კამასუტრა, თქვენი ღმერთი მერლი მესონი, შეხარ კრემატორიუმის ვირთხა, მსხვერპლი ბიბლიური შეცდომის, შეხარ მეძავი ანალისტი, ვერადროს გახდების დაწიყავი ადრე. აქამდე მეძახდით მეუფეს, ახლა დავიძახეთ ფრიდავი პადრე. პეპეში ვარ ფიურერი, საფუძველს უყრი ახალ რასას, გამოიარე ჩემს უბანში ოთახში განახებ ახალ ლასას. წავე სიმართლისთვის როგორ ჩანა დარგს, მონტანა მყარად დგას, ეგუება დანა კარგს, ხოლო ფანჩიას და თავს სამად სასრაც კი გაუველვა თავს. ჩემი ფანჩების დანა დგას და უდგენელია ჩემი გენეზისი. ამიტომაც უყურებენ ჩემს გენებს სიზღით, უწყი, უტყვი უკრის უვიც გონებას. მოდიხარ ჩემთან ხმლითა და სისხლით, მე მდუმარედ ვიწვი და მალესიავდებ თქვენ თვალებში გაკუბიდონებას. შენ გაქვს ხურები, მაგრამ არ გაქვს სმენა. ხალხს აყრუებდი, შენ არ შეგიძლია კარგად წერა, ფაქტი. სიმღერის ტექსტი ჩაწერა შესარჩევის აკაპელად. კარგი, პპ წესებს გადაახდი, მაგრამ მე ყლეობა მეორედ რამ გამღერა. მაგ ვიდეოში გავდა ჩინო. მოიცა შათხართ რაღაცინებთ. მაგ ვიდეოში გავდა ჩინურ ჯვარცმას. თან ისეთ ხოძე იყო, თითქოს კონკურენტებს სკალპებს აცლიდა. თითქოს ჩვილს დემონები ურწევდნენ აკვანს. მაგრამ მე ჩემი შესარჩევის ვიდეოს ნახა და დრედები გაცვიდა. ანარგეზარება, ანამდენ ყლეობას რა გაწერინებს, შენლაირებს, როკერებს და მით უმეტეს ბეთლემსებს კი არა. შვილო ეძახიან გზას აცდენილებს. შენი და ჯიუნას ურთიერთობა გავს ინცესტს. გულის ამაჩუყებელია, როგორ შეიძლება მტრობა ასე უანგაროდ სიყვარულად იქცეს უფლის შეწევნით. პელე ლაინებს გიწერს, ზაასთან ერთად მოსაწევს ეწევი, მაგრამ არ იციან იქნებ, რომ შეხარ ცოფიანი ძაღლი და უგდებ ლუკმას და ეს მაინც საკმერად იწევს. ამის დასამტკიცებლად ერთი ფაქტი ამომიტივტივდა ფირზე წარსულის. ნახევარფინალში პელე მე თვითონ გამოვიწვიე, შეთესლო მონტანამ გაჩუქა ფინალის საგზური. და ვისა სიმართლეა, სიმართლე. და ვის ახსოვთ, ვის გახსოვთ, როგორ ერთგულად ედგა პელეს უკან ეს ძუკნა და ცდილობდა მოეკლა ჩემი ჰაიპი, მაგრამ როგორც კი ნახა რომ პელემ წააგო, ლაკია მოირბინა და პირი მონტანასთვის გააღო. რა გინდა ჩემს ქულსთან, არ ვარ აქილევსი, მაგრამ ხარ ძუკნა და ყველაფერს ყვერებს ხვებოდან აკვირდები. შეეშვი ლოკვას, არ არის ნაყინები ეგ შარიკები, ზემოთა ძოდნავ და უფლებას მოგცევ რომ გამირებო. შეპიდერო, არ გინდა ხალხის მოსატყუებად ბლატავი, თორემ მე საქართველოს შელვინმოგცა შვილი და საკარგავი, ჩათვალე წიგით გას 40 ყაჩაღი და ალიბაბა, გინდოდა გაფრენა და ბიზნეს კლასით, მაგრამ დასასრული შავი ბაბა, რაუ! უბრალოდ! მისმინე ხა ძუკნავ? თურამეს მიქარავ, ზუსტად შუაბედრის დროს. ხალხს ჩემი საძმაკაცო გარეთ გაიწოვს. მოკლედ მაგრად დაგენძრა, მაგრამ სულ რაღაც 18-ის ხარ, ამიტომ შეჭათვალე ცეცხლიანითო თამაში დაიწყო. დავიწყოთ. ოჯახზე არ შემეხო მომწერა. დავიბენი. სისხლის ოჯახს გულის ხოს თუ იმეორის 9-11 ტაჰასაძმო. პირველზე ბაზარი არ არის და მეორეზე არ ამგონია შეუგინებლად გავძლო.
მე არ გამდისო, თორე მე არ დაიწყო, მე არ გამდისო, თორე მე დაგაწყებიდეთ, მე არ გამდისო. თითო გამცემი ყველა ბეთლემშია, ჩემი დაბადების ადგილი ბეთლემშია. თქვენ ხართ უბრალოდ ტკბილი ლუკმა ზუკნავ, როცა ჩემში ბეთლემშია. ჩემი ძმაკაცი ალექსასნაირი სატანაა. ჩაჯმული რო ღმერთს ევედება და ბიჭებთან რო ღმერთზე кайფობს. ჩემი ჯოჯო ჩემი ჯოჯოყეთის ალზე რუსია ჩალიჯობს ხელი გაითბოს. ერთი პანჩი კაცზე და მაკაცზე დატოლებელი საქართველო кайფობს. ჩემი ლაინები ხალხს მუხოკვეთლებს ძირსაგდებს. თქვენ კი მხოლოდ მაშინ სიამოვნებთ და ჩოგილები პირსაღებთ. მე ყოველას დაუმტკიცე რომ თავში ყლეედოთ, როცა ჩემთან ბეთლაობას რისკავდნენ და შენს გარისკენ, რადგან ხარ ათეისტი და მეგრელი. ხოდა დიდი სიამოვნებით გაგხსნით დაბოლება მეგრულ ტისკზე. თონი ქრისტიანი, თქვენი ქრისტე, ოჰაიო, თავდასხმა მეინსტრიმზე. სხვა ბეთლემში მაგარი სატანუშკა იყავი. მე აქ თითქოს დემონებს ვიძახებ. შესირო ეს მე ვარ ნამდვილი სატანა. და როცა პენსია ვდგავარ ჯოჯოხეთი დედა. არ აქვს აზრი, ახლოს ხარ თუ შორს ხარ. მე საფრთხეს კილომეტრებით დავყნოსავ. და სანამ თქვენს ქალიშვილურ როკს ასახებთ ჰიპ-ჰოპად, მე საქმე სისხლიდან ამომყვა როგორც შამანების ლოცვა, როგორც ბენზე გარეთ აწყალს ისევ ხოცავ. ბოროტ ბიჭებს გვეძახიან კარტელს მთელი ჩვენი გარემოცვა. გონსმოიგე გირჩევ, თორემ ხომ იცი მე ღმერთსაც არ აინტერესებს სიკვდილში ჩაჯმული სატანისტის ლოცვა. მეცვა და შავი სისხლი მქონდა. არა და ვინც არ იცის, ტაჰა სამეჯლისო ცეკვებზე დადიოდა. ელო კიდე? ხოდა სანამ ეს სატანა თვალებს დაგაჭავს, ყველა მე ერთხმად ხოვოთ. ტაჰა შეგვიზრულე, ჩა. შეხარ გემოგასული საღეჭი რეზინი, რომელიც ჩეტკოება გადმოაფურთხა და პელეს ბოტაზე აეკრა. ასე ჯიუნას ყავდი პირველ ბენზე ყლეზე მოწმული დაგაც იმის ხარჯად გაღა რომ ნახევარფინალში ტოტოს ენა დაება. შეხარ დიზას მაკაცი, ალბათ იმიტომ რომ შენ დიზას გოგოზე დაკაცდი. აქ იმის სათმელად მოხვედი რომ არ მაქვს ფლოუ, ხო და ახლა ჩემი ფლოუ სახეს აკაცლის. მე ნახვი და შენ მაებოძე მაგაგიტანო საკაცით. ვიცი, შენ კრისი ზაზა პელე ჯიუნა ერთად წერდით ლაინებს, მაგრამ აქიდან ხმა არ გავა და ხომ იცი ხალხი ყალეა მაინც ვერაფერს ვერ გაიგებს. მოგიტყნავ ევას, მოგიტყნავ ადამს, მოგიტყან პელე, რომელმაც გზარდა, მოგიტყან ჯიუნა, ბეძერას გავდა, მოგიტყან ყველა ვიჩებამდე ტყნავდა, მოგიტყნავ ტოტოს, მოგიტყვა მეს, მე შენს გოგოსაც დავატყნავ ზედ, მოგიტყნავ და 911-ს და თუ გიდა დიზასაც ხელახლა მოგიტყნავ და თქვენს ჰიპ-ჰოპის ორბიტალს მოგიტყნავ. ბრავ! გაგაცნობ. სიჩუმე მისმინეთ გაგაცნობთ ამის ახლობელს რო კაცობს. თბილისში ერთადერთი კაცია. გაიკითხეთ ყველგან, რომელიც მუტელზე პირსინგს აკეთებს და ეგეც ტაჰაძმა კაცია. ბოზიშვილი იყო გალერეში. მაგრამ სახელს არ ვიტყვი. ასე არ მინდა ასე რომ გაგწიროთ. მე თქვენთან დროს ვკლავ, სახლში კი გოდოლს ვაგებ და მე შენ ჩემს ყალეს დამიგროვ ბაბილონს. მოიცა, მიუხედავად ავადმყოფობისა, რომელმაც შეიძლება გავლენა იქონიო თქვენ სინდისზე. ზაზა აფასებს თქვენს გულმოდგინე მსახურებას. გველეთის მსახურო, შენი ჩემი კიდობლის ფანჯრები დახურე, ჩემი ფანჯრები აიაზმასავით ვაპყურე, იქ სადაც მწყდიადი სუფევდა. რამე თუ ხელთ მაქვს დიადი უფლება, ვინც პირსაღებს უხმება და ვის ძალუც აღუდგეს, მე უფის მრისხანე კურთხევას. მიაშურე დიდი დაძინების ქარავს, ზუკნავ შეცდი, ჩვენში პიდერი როკეროლის სიტყვას ფასი არ აქვს და როგორც იტყოდა გერცი, აქ კრუპიეც მივარ და კარტებსაც მევცული. ან რა უფლებით დაადე შენს ტრეკს კოას მისამღერი. აი რა ხდება, საქართველოში როდესაც უნიჭო არტისტი რაღაცის მიღწევას ცდილობს. თან ტრეკში, სადაც ხარისხიანია მხოლოდ მისამღერი, დარიგება, კოასთვის მაინც უნდა გეკითხა შვილო. ეს რომ გავიგე, ვიფიქრე სამივე მეგრელები ვართ. მეგრულად ვაგინებ.
მაგრამ მეგრული არ იცის. ან უბრალოდ მალავს, იმიტომ რომ თბილისში არასუბაზონების კომპლექს განიცდის. Вообще პირი მოკუმოს, მე ჯერ კიდევ ნახევარ ფინალის წინ ვამზადებდი ორ კუბოს. ჩემს ყალეს სასამართლოზე თუ გაურეპე პროკურორს, ახლა ვეკეთვით განსხვავებას თქვენსა და ჩემს შორის. ახლა ვეკეთვით განსხვავებას თქვენსა და ჩემს შორის. თქვენ სიმღერებში ხმარობთ შავ პარკს, მაგრამ აზრზე ახლა კაცის შავი პარკით როგორ უნდა მოგვიდოთ. აუ So, round. What's up? Hey, Mauri! Kide! Agre!